განახლებადი ენერგიის საერთაშორისო საინვესტიციო კონფერენცია მიმდინარეობს საქართველოში უკვე მესამე დღეა. მაია მელიქიძე, კონფერენციის თანაორგანიზატორებს შორისა ენერგეტიკის მარეგულირებელთა რეგიონული ასოციაცია და მისი თავმჯდომარე მაია მელიქიძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მაია, მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რა თემებზე იმსჯელეთ ამ კონფერენციაზე, მოკლედ გვითხარით, და რა მიმართულებები იკვეთება საინტერესო საინვესტიციო მიმართულებებად? გისმენთ. დილა მშვიდობისა. ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დღეები არის ახლა საქართველოსთვის, ვინაიდან მიმდინარეობს განახლებადი ენერგიების საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ჩვენს ქვეყანას გახდეს ფლაგმანი. უნდა გავითვალისწინოთ ჩვენის რეალობა, რომელშიც აღმოჩნდით, ხომ? ევროპაში მიმდინარეობს ახლა, შეიძლება ითქვას, ყველაზე დიდი გამოწვევები, ადგილი აქვს ყველაზე დიდ გამოწვევებს, გულისხმობ ენერგეტიკულ კრიზისს, ვინაიდან ფასები ძალიან ბევრ ქვეყანაში ენერგეტიკულ მატარებლებზე და ენერგომატარებლებზე გაიზარდა, გასამაგდა, გახუთმაგდა უკვე ბოლო პერიოდში და განსაკუთრებით საინტერესო გახდა კავკასიის რეგიონი და ამ ყველაფერში საქართველო მითუმეტეს. ვინაიდან საქართველოს აქვს უზარმაზარი პოტენციალი განახლებადი ენერგიების თვალსაზრისით. გულისხმობ როგორც ჰიდროს, ასევე მზეს და ასევე ქარს. ყველაფერი ამის გათვალისწინებით თქვენ მოგეხსენებათ ისიც, რომ მსოფლიო ბანკის დახმარებით შენდება, უბრალოდ ახლა მიმდინარეობს კვლევითი ნაწილი, თუმცა ძალიან მარე ჩვენ დარწმუნებული ვარ, მივაღწევთ მიზანს, რაც არის შავი ზღვის კაბელი, რომელიც აკავშირებს, ფიზიკურად აკავშირებს უკვე საქართველოს რუმინეთთან. შესაბამისად, ეს ჩვენ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ უფრო მეტი ენერგია ვაწარმოოთ, ელექტროენერგია ჩვენი რესურსისგან, რომელიც მართლა ძალიან დიდი გვაქვს, და შესაბამისად მოვახდინოთ მისი ექსპორტი ევროპულ ქვეყნებში. ეს ჩვენს ქვეყანას მისემ შესაძლებლობას, რომ უფრო მდგრადი გახდეს განვითარების თვალსაზრისით ენერგეტიკული სექტორის მიმართულებით და ამასთანავე უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს სახელმწიფოებრივ დონეზე. ახედან გამომდინარე, ჩვენი ქვეყნისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე ეს მიმდინარე პერიოდი, როდესაც ჩვენ გვაქვს შეხვედრები და არაერთი მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას, ღონისძიება მთელი ამ სამი დღის განმავლობაში, რომელიც უკავშირდება ინვესტიციების მოზიდვას, ეს ერთი, და ჩვენი მხრიდან ძალიან საინტერესო პროექტების წარდგენას განახლებადი ენერგიების დაფინანსების თვალსაზრისით. შეგიძლიათ 1-2 პროექტი დამისახელოთ და ამით უნდა დავასრულოთ, მაია, რა პროექტები არის წარდგენილი? განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო მზის პროექტები, ამასთანავე ჰიდრო ჩვენ ახლა გადავედით უფრო მცირე პროექტებზე, 1 მეგავატი, 2, 3, 5, 15, დაახლოებით ამ ტიპის პროექტებზე. მრავალი იყო, ელენე, შეიძლება ითქვას, უბრალოდ როდესაც მე მექნება უკვე შესაძლებლობა თქვენ პირადად შეხვდეთ უკვე სტუდიაში, გამომდინარე იქიდან, რომ კონფერენციაც უკვე დასრულებული იქნება, კონკრეტულ შედეგებზე ჩვენ უკვე დეტალურად ვისაუბრებთ. შევთანხმდით, შევთანხმდით, ქალბატონო მაია, გელოდებით ჩვენთან სტუდიაში. უკვე კონკრეტული საუბრით, მაია მელიქიძე იყო ჩვენთან ერთად, საინტერესო ანონსით უფრო ვრცელი საუბრისთვის.